როგორ ჯობია რომ მოვიქცეთ ზოგადად, აწყობა ჯობია ძრავი, სახლის ჩატმა ჯობია, მაგრამ სხვა შორის აზრები ძალიან გაიყო ორად. აი ერთი ნაწილი მეუბნებოდა რომ ჯობია რომ საერთოდ ახალი ძრავი იყიდო და იქ ჩავა. აი ეს ერთი ნაწილი ვინ იყო? იყრე. მცოდნეები თუ ხო, რა, კი. ჩემი აზრია ესეთი რაღაცას, ანუ არის რომ მცოდნე გისაბუთებს, არის რომ უბრალოდ იცი არის მცოდნეც და ისეც მეორე ნაწილია ასევე რომელიც ამბობს რომ აწყობა ჯობია იმიტომ რომ იმ ახალ ძრავსაც ახალ ძრავ ხო გარბენიანია იმას ცოტა სერვისება უნდა და საბოლოო ჯამში აი რაღაც მაგორშუა ვიყავი, კაიხანი ვფიქრობდი მეც მე საბოლოოდ მივხვდი რომ ჯობია მეთქი რომ დაიშლება ალბათ ძრავი კი რა თქმა უნდა ხო რა გავაკეთე. არა ეს დაშლის გარეშე ძნელი ანალიზი გააკეთო გინდა თუ არა ავაწყოთ არა აწყობა ჯობია არის ისე იყოს შეიძლება გაფუჭებული ძრავი შეგინა რომ ჩვენი სურვილია აწყობა ჯობდეს მაგრამ ვერ აეწყოს ფიზიკურად ისე დონეზე იყოს ძრავი დაზიანებული და მოგვიწიოს სხვა ძრავის დეტალების ყიდვა რაც ორჯერ და სამჯერ ძვირი დაждდება და პლუს მაინც ანაწყობი გამოგდის არათუ გაუხსნელი ძრავი ანუ მაინც არ გამოგდის რა ყოველთვის მე რა უპირატესობას ვანიჭებ რომ ძრავი განახლდეს გააჩნია დაზიანებას მაგის მიხედვით რა არის რომ უზეთოდ დაზიანდება ხოლმე ძრავი და ბევრი რაღაცა ისე მიყვება რომ შეიძლება ვერ აღვადგინოთ ამ შემთხვევაში თუ მარტო ის ნაწილებია გაღუნული რაც ჰიდროუდარიდან გამომდინარეობს ხოლმე შატუნები ხოლმე შემოწმება ღერძის მდგომარეობა შემოწმება ყველა შატუნი შემოწმება კიდე იქ წყალმა დგომის დროს რა დააზიანა, როგორ შეჭამა შეიძლება იყოს დაზიანებული ზედამხარეც დაჟანგებული რა დგომისგან რომ მოხვდა წყლის კვალი და მე იქ პატარა რაკოვინებს იკეთებს და ეს გამოიწევს სხვადასხვა მიზეზებს. იქ ინახება ზეთის ნასოსი, ასე შემდეგ. წყალმა რაც შეიძლება გააფუჭოს დგომის დროსაც რა, ხო იდგა ეს წყალი და რა ვიცი, მე რო დაიშლება უკვე სრული სურათი გვექნება იმის რომ ეს გავაკეთოთ თუ სხვა გზა მოვძებნოთ.